Ძვირფასო ზუგდიდელებო, ყველას მოგესალმებით. მივესალმები ჩვენს ადგილობრივ ხელისუფლებას, ბატონ გუბერნატორს და მივესალმები ჩემს კოლეგებს, სოფლის მეურნეობის მინისტრს და ტოლვილებისა და განსახლების მინისტრს და მინდა მადლობა უთხრა მათ შორგზაზე ჩამობრძანებისთვის. ყველას მოგესალმებით და მინდა დავიწყო მილოცვით. გილოცავთ დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ ახალი ლამაზი ინფრასტრუქტურა შეემატა სამეგრელოს, შეემატა ზუგდიდს, რომელიც არის და მუდამ იქნება ჩვენი ყურადღების ცენტრში. აქ ვინც ცხოვრობთ, ბევრი წელია, ან ვისაც გაგივლიათ, ყველას გახსოვთ რა იდგა აი იმ ადგილას, სადაც დღეს ჩემს უკან ხელმარცხნივ დგას ის შენობა, რომელიც დგას. არ მომერიდება და ვიტყვი, თქვენ ყველას გახსოვთ, ეს იყო საბჭოთა ტიპის მიწური, რომელშიც ძალიან ბევრი წლის მანძილზე სახიფათო პირობებში ინახებოდა სამეგრელოს დოკუმენტური მეხსიერება. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არა მხოლოდ ეს შენობა გაგვეახლებინა, მთლიანად ახალი სიცოცხლე მიგვეცა მისთვის, არამედ აგვეშენებინა ახალი საცავი, თანამედროვე სტანდარტების საცავი, რომელიც თქვენ ხედავთ არის ხიდებით შეერთებული ძველ შენობასთან. ეს შენობა გვიხარია ყველას, იმიტომ რომ საქართველოს ეროვნულ არქივში ინახება ჩვენი რეგიონების, ჩვენი ქვეყნის მეხსიერება და მე მინდა მადლობა უთხრა თითოეულ არქივარიუსს, ჩვენს თანამშრომლებს, ახალგაზრდებს თუ ასაკოვან ქალბატონებს ძირითადად, რომლებიც დიდი რუდუნებით ახორციელებენ რესტავრაციას, ძველი დოკუმენტების, ახალი დოკუმენტების გადარჩევას, დეზინფექციას, თუ კი რაიმე პრობლემა აქვს, რადგან როდესაც ჩვენ აღარ ვიქნებით, დარჩეს ის, რაც არის ჩვენი კულტურის ნაწილი. ეს შენობა სამეგრელოს და მის მეხსიერებას ეყოფა ჩვენს მერე კიდევ 20 და 30 წელიწადი და ეს იყო სწორედ ჩვენი მიზანი. აქ შეინახება ზუგდიდის, წალენჯიხის, აბაშის, ხობის, მარტვილის, ჩხოროწყუს, სენაკის სოციალურ-ეკონომიკური, კულტურული ცხოვრების მეხსიერება, რომელიც ჩვენს არქივში ინახება 1920-იანი წლებიდან. რა თქმა უნდა, ეს დოკუმენტაცია მდიდრდება წლებთან ერთად და ჩვენ შეგვიძლია ამიერიდან მშვიდად ვიყოთ, რომ ეს დოკუმენტები შეინახება უსაფრთხოების წესების დაცვით, ხანძარქრობის თუ ვენტილაციის ახალი სტანდარტების, ევროპული თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად. მე მადლობა მინდა გადაუხადო ადგილობრივ ხელისუფლებას და საჯაროდ ალბათ არავის ეწყინება ბატონ მერაბ ქვარაიას, რომელიც ყოველ დღე ჩვენთან ერთად წვიმაში და თოვლში იდგა მშენებლობაში ჩემს თანამშრომლებთან ერთად იმისთვის, რომ სამეგრელოს, კახეთის და ქვემო ქართლის მერე ჰქონოდა თავისი რეგიონული ეროვნული არქივი. გილოცავთ ყველას და ჩვენ ამის შემდეგ უკვე ვაგრძელებთ იმერეთისთვის იგივე მასშტაბური ინფრასტრუქტურის მიცემას, რომელიც უკვე გაიხსნება 2017 წელს, ამიტომ სამეგრელოს ამ ხრივ უფრო გაუმართლა. გილოცავთ, დიდი მადლობა. ძალიან. შეგვიძლია ახალ შენობაში
თავი